გადაცემის პირველ თემას წარმოადგენთ ჩვენ სტუმართან ერთად, მოძღვართან ერთად ვისაუბრებთ შენდობის მნიშვნელობაზე, თუ რა ძალა აქვს შენდობას და რა მნიშვნელობა აქვს ადამიანისთვის ამ ძალას და რა თქმა უნდა ამ უფლისგან ბოძებულ ამ ნიჭს შენდობას. ცდეს შემოგვერთდა სტუმარი, წმინდა დავით აღმაშენებლის სახელობის ტაძრის მღვდელმსახური მღვდელი იოსებ გელუკაშვილი. მოგესალმებით მამა იოსებ, დაგვაგზავნეთ. მოგთმოდაგლოცთ. გმადლობთ მოგზანებისთვის. ფიქრობ, კარგი იქნება დასაწყისისთვის, რომ მოკლე მიმოხილვა გავაკეთოთ შენდობის მნიშვნელობაზე და შემდეგ გადავიდეთ უკვე ეტაპობრივად და ვისაუბროთ, თქვათ, რამდენიმე მნიშვნელოვან საკითხზე, რომელიც მე მაქვს თეზისებად ჩამოყალიბებული. კი ბატონო. ზოგადად ჩვენ ქრისტიანებს, მაცხოვრის მოწაფეებს გვევალება და გვებრძანება უფლისაგან სათნოებით ცხოვრება და სათნოებებით აღსრულება. ანუ ეს არის ჩვენი ვალდებულება. შესაბამისად, ოდესაც მაცხოვარი დაგვიდებს ცნებას, ეს ცნება არის საუკუნო და მარადიული. ანუ ის არის მაცხოვნებელი ადამიანისათვის. ყოველი სათნოების აღსრულება ადამიანს სრულყოფს ღვთის მსგავსებაში. და შესაბამისად ეს გვევალება ყოველ ჩვენგანს. ამიტომ ჩვენ შეგვიძლია გამოვყოთ ამ ერთობიდან, ამ სისავსიდან ერთი რომელიმე სათნოება და მასზე ვისაუბროთ, თუმცა უნდა გვახსოვდეს, რომ ყველა ღვთისაგან ნამცნები სათნოების აღსრულება ევალება ყოველ ქრისტიანს. მათ შორის რა თქმა უნდა არის მიტევების სათნოებაც. არ არის შემთხვევითი, რომ ყველაზე აღმატებულ ლოცვაში, რაც კი უფალმა ადამიანებს ვიწყალობა, ეგრეთ წოდე მამაუჩვენოს ლოცვაში, სწორედ ამ მოტევებაზეა აქცენტი გაკეთებული. ანუ თუ ჩვენს მოყვას არ მიუტევებთ თანადებს ბრალს, შესაბამისად არც ჩვენ მოგვეტევება ზეციური მამისაგან. ესე იგი, წარმოიდგინეთ, რამხელა აღმატებული მნიშვნელობა ჰქონია ამ სათნოებას ადამიანისათვის, მისი ცხონებისათვის, მისი მარადიული ცხოვრებისათვის. ამიტომაც ბუნებრივია, რომ ყოველი ამგვარი სათნოების აღსრულება გვავალდებულებს ჩვენ, რომ ვიაროთ უფლისაგან ნამცნებ საუკუნო გზაზე. და შესაბამისად ეს სათნოებანი აღვასრულოს შეძლებისამებრ. უნდა ითქვას, რომ ოდესაც ადამიანი დააბადა ღმერთმა თავის ხატად და მსგავსად, აი მსგავსებაში წმინდა მამათა მოძღვრებით იგულისხმება სწორედ ეს ამ სათნოებებში სრულყოფა. ანუ ყოველი ამ სათნოების აღსრულება და ამ აღსრულების წიაღ ჩვენ სხვა საფეხური გველოდება ამავე სათნოების. ესე იგი, სხვადასხვა რეგისტრია, სხვადასხვა ხარისხია, სხვადასხვა სიმაღლეა ერთ და იმავე სათნოებაში წარმატებულობისა. მაგალითად, როდესაც წმინდა ეკლესია მაგალითად ერთ რომელიმე მოღვაწეს ამ სათნოების სახელითაც საკუთარ სახელად მოიხსენიებს, მაგალითად, ვინ თქვა, კონსტანტინოპოლის ცნობილი პატრიარქი წმინდა იოანე მარხველი, ან ალექსანდრიის პატრიარქი წმინდა იოანე მოწყალე, ან სხვა მსგავსი სიმაღლის წმინდანები, რომლებიც სხვადასხვა სათნოების სახელით მოიხსენ. ეს არა იმიტომ, რომ მათ სხვა სათნოება არ ჰქონდათ, არამედ გამორჩეულად ჰქონდათ ერთი რომელიმე მათგანი. წმინდა ეკლესიის სწავლებით რომელიმე სათნოებისაგან დაკლებულობა აუცილებლად იწვევს ადამიანის გაუკომართებას და სასოფეველისაგან დაკლებულობას. ამიტომ ყველა ეს სათნოება გარდაუვალი აუცილებლობაა ადამიანისათვის. მისი სულიერი საზრდო უნდა იყოს, მაგრამ განსაკუთრებით შეიძლება რომელიმეზე ამ მთელი სისავსიდან ჩვენ აქცენტი გავაკეთოთ და კონკრეტულადაც ვისაუბროთ, მაგალითად ამ მიტევების სათნოებაზე.
უნდა ითქვას, რომ თუ კი ღვთისაგან სწორედ ეს გზა დასახული უპირველესად ადამიანისათვის, რომ როგორც ჩვენ მიუტევებთ ჩვენს მოყვას თანანადებს, ისევე მოგვიტევებს ის ჩვენ, შესაბამისად მასში უდიდესი მნიშვნელობა ჩაიდო უფლისაგან. და თუ კი ჩვენ ამ სათნოებას სხვადასხვა კუთხით განვიხილავთ, რა თქმა უნდა, მივალთ უცილობად ერთ დასკვნამდე, როგორც ეს უნდა იყოს კიდევაც, რომ ეს ყველაფერი არის ადამიანისთვის სავალდებულო აღსასრულებელი. რა თქმა უნდა, ნებისმიერი სათნოება აღსრულებული ადამიანის მიერ გახლავთ მადლის მომნიჭებელი. მადლი რა არის? მადლი არის ის სულიწმინდისეული ნიჭი, რომელიც ადამიანს სრულყოფს, რომელიც ადამიანს აუცილებლად ესაჭიროება სასოფლოში დამკვიდრებისათვის. ამიტომ აი შენდობის აუცილებლობა რაში ჩანს? რომ თვითონ უფალია მოგეხსენებათ ყველაფერში ჩვენი ნიმუში, მაგალითი მარადიული პარადიგმა, ხო, ყოველი ჩვენგანისათვის. ამიტომ უფალმა რაც მოიმოქმედა, ეს არის წარმოუდგენელი კაცთმოყვარება და ქველმოქმედება. როდესაც აი პავლე მოციქულის სიტყვები გავიხსენეთ, ხო, არამც თუ ცოდვილისათვის, მართალი კაცისათვის ძნიათ თუ მოკვდეს ვინმეო. და ქრისტე ჩვენთვის მოკვდა, ოდეს ჩვენ ყველანი ცოდვილნი ვიყავითო. ესე იგი, წარმოიდგინეთ, იმის მაგივრად, რომ ღმერთს თავისი უმადური ქმნილება ადამიანი გაენადგურებინა, უგულებელყო, ამის მაგივრად რა მოიმოქმედა? ამის მაგივრად თვითონ მოდის ჩვენს დასახმარებლად, შეიმოსავს მონის ხატს და გამოგვიხსნის მარადიული ტყვეობიდან და მოგვანიჭებს ყველაზე აღმატებულ ჯილდოს, სათასასოფეველს. შესაბამისად, როდესაც უფალმა ჩვენ ყველას მიმართ, რომლებიც ცოდვილნი ვიყავით, რომლებიც უმადურნი ვიყავით მისი ქველმოქმედებისა, ამგვარი რამ მოიმოქმედა, ამის შემდგომ რა თქმა უნდა ამის შემცნობი ადამიანი ადამიანისთვის აღარ იქნება არანაირი სირთულე და დაბრკოლება, რომ თავისნაირვე მოყვას მიუტევოს. ესე იგი, უფალმა ჩვენ ყველას მოგვიტევა, შეგვირიგა და ჩვენ ამ დროს უგულისხმონი დავრჩეთ ამ სათნოების მიმართ და ერთმანეთსაც არ შეუნდოთ. აი ეს ხომ აბსოლუტური უგუნურება იქნება, რა. მამა იოსება, თუ გადავაღლებ ჩვენ წმინდანთა ცხოვრებას, თვალს, გამონათქვამებს, ქადაგებებს, თითქმის ყველა საუბრობს შენდობის მნიშვნელობაზე. მე მოუშველებ წმინდა ივანე ოქროპირის სიტყვებს: შენდობის მიუცემლობით სხვა სიმდენად ვერ ავნებ, როგორც საკუთარ თავს. რაზეც თქვენ საუბრობდით ახლაც. დიო, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ადამიანი აკლდება ღვთის მადლს. ადამიანი აკლდება სასოფლოსეულ სიხარულს. ამიტომ როგორ შეიძლება ჩვენ ამ ქვეყნიური წამიერი სისუსტე გავცვალოთ მარადიულ ცხონებაზე და მარადიულ სიხარულზე? ყველაფერს რომ ასე ვთქვათ, აი აბსტრაგირება გავაკეთოთ ყველაფერსგან და არაფერი არ გვახსოვდეს, მხოლოდ და მხოლოდ მაცხურის მაგალითი გვედგას ჩვენ თვალწინ. როგორ მოქმედებდა ის და რას უპასუხებდა მის ბრალდებლებს, ხო? ცათა და ქვეყნის მეუფე მოდის ადამიანის ხატით და აღასრულებს მრავალგვარ კურნებებს, სასწაულებს, ასწავლის საღვთო მოძღვრებას, გადმოსცემს მარადიულ ჭეშმარიტებას და ამ დროს ადამიანი უგუნურებისაგან და ცოდვისაგან დაბნელებული ადამიანი რასაკეთებს? მას ბელზებულით ხადიან, რომ ეშმაკი ხარ და ეშმაკის ძალით აკეთებ ამ ყველაფერსო. მას ნერწყავენ, მას აგინებენ და საბოლოოდ ამ მრავალი შეურაცხყოფისა ჯვარზე გააკრავენ და მოკლავენ.
მაგრამ რას ხედავთ იმის მაგივრად რომ მასხოვარს მართებული სამჯავრო აღესრულებინა და მოევლინა მათზე მათი დანაშაულებისამებრ სასჯელი მასხოვარი რა შევა მასხოვარი ლოცულობს მათვის და ამბობს რომ მიუტევე მამაო რამე თუ არ აიციან რა საიქმა ესე იგი იმის მარადიული ნიმუში მოგვეცა ჩვენ ღვთისაგან რომ თუ კი ასეთი წარმოუდგენელი უსამართლობის ჩამდენი ადამიანისთვის არის უფალი მოწყალე და შენდობი და მიმტევებელი რაოდენ უფრო ჩვენ რადგანაც ჩვენი მტერი ბუნებაში ადამიანი არ არის ესე იგი ჩვენ მტერი არ ყავს ადამიანის სახით რაც არ უნდა ჩვენი მოწინააღმდეგე იყოს ესა თუ ის პიროვნება და მრავალი ვიცით ხო ისინი კი არ არიან ჩვენი მტრები იმიტომ რომ მათგან მოწევნილი სამართლიანი თუ უსამართლო სყედრება ლანძღვაგინება შეურაცხყოფა დამცირება გვემა ტანჯვა სიკვდილიც კი ეს ჩვენ შეგვერაცხება სიმართლით იმიტომ რომ ჩვენ ყველანი ამას უფლისთვის გადავიტანთ ჩვენ ყველანი ამას ქრისტეს სახელისთვის დავითმენთ ამიტომ ჩვენ არამც თუ რამეს დავაკლდებით ამით რომ სამაგიეროს არ მიუძღავთ უფლისწნებისამებრ მათ არამედ მადლობასაც კი გადავუხდით იმიტომ რომ ეს ჩვენთვის მომატყუებელი იქნება ანუ მომნიჭებელი იქნება მარადიული სიცოცხლისა ამიტომ რა თქმა უნდა ის რაც მარადიულ სიცოცხლეში შეგვიყვანს ის რაც უფალთან მიგვაახლებს ის რაც სასოფევლისეული სიხარულით და სულიწმინდისეული მადლმოსილებით აგვავსებს ის ყოველთვის გვიხმს აღსასრულებლად მაგრამ ამაეს ადამიანებს უჭერთ პატეება ალბათ ამეთ რა თქმა უნდა ადამიანს საერთოდ დაცემული ბუნების მქონე არსებაა და საერთოდ ყველანაირი სათნოების აღსრულება უჭირს ამიტომაც არის რომ ჩვენი სურვილია ჩვენი ნება მაგრამ მისი აღსრულება არის ღმერთზე ჩვენ მაცხოვრებ ბრძანებს არაფრის გაკეთება არ შეგიძლიათ ჩემს გარეშე რატომ იმიტომ რომ თუ ჩვენ უფალმა ამის მადმოსილება არ მოგვანიჭა ადამიანი ვერცერთ სათნოებას თავისით ვერ აღასრულებს ამიტომაც არის რომ ჩვენ როდესაც ნებისმიერ სათნოებაზე რომ სათნოებაზეც არ უნდა ვისაუბროთ ეს არის ერთლიანობა და ეს არის სარწმუნოებრივი ცხოვრება ანუ მხოლოდ აი ამ სარწმუნოებრივი ცხოვრების წიაღ შეიძლება იმ მადლის მიღება რომ შენ სათნოება აღასრულო სათნოებაში წარემატო ამიტომაც არის რომ ადამიანი რომელიც ლოცვას აკლდება, მარხვას აკლდება, ღვთისაკრებულოს სახურებას აკლდება, სინანულს აკლდება, ზიარებას აკლდება. რა თქმა უნდა, ესეთი ადამიანი ვერც შესაბამისად შემდობი იქნება და მიმტევებელი. ამიტომაც არის რომ ჩვენ შეგვი როგორც მამები გვასწავლიან, ყველა ეს სათნოება არის აი ერთი მანიაკზე ასხმული მარგალიტებივით. ჩვენ იქიდან ვერცერთს ვერ გამოაძოს, იმიტომ რომ ეს მარგალიტი მთლიანად დაიშლება. ამიტომაც რა თქმა უნდა, შენდობა ადამიანს უჭირს თავისი ცოდვილი მძიმე ცხოვრებიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ადამიანს რომელსაც არ აქვს სხვა სათნოება, ვერც მეორეს აღასრულებს შესაბამისად. და რა თქმა უნდა, ყველაფრის თავი ამპარტავნება. როდესაც ჩვენ არ შეუნდობ და არ მიუტევებთ მოყვას ეს ნიშნავს რომ ჩვენ ამპარტავანი ვართ ჩვენ თავს ღმერთზე მაღლა დავაყენებთ და ამით ღმერთს კი აღარ მემსგავსებით არამედ მის მოწინააღმდეგე ეშმაკს ამიტომაც არის რომ უნდა განიფრთხოს ადამიანი ამ ძილისაგან უნდა აღიმართოს უნდა შესთხოვოს უფალს ამა თუ იმ სათნოების აღსრულებისათვის მოსანიჭებელი ძალა სულიწმინდისეული მადლი რომ შეძლოს მან აი ამ მადლმოსილებით მიმსგავსება უფლისა მისი
მისთვის სათნოყოფა, მისთვის სათნოჩენა. სხვანაირად ადამიანი კიდევ ერთხელ ვიტყვით, რომ თავი თვისით ვერაფერს ვერ აღასრულებს. ერთ-ერთი სათნოება ვერ იქნება ადამიანში სრულყოფილად, თუ კი ის უფლისაგან არ მიეცა მას. მამა იოსებ, ჩვენ ვიცით, რომ აღდგომის მარხვის დაწყების წინ არის შენდობის დღე და მადებელი ბერძმანს ცხოვრენ შენდობას. საინტერესოა, თუნდაც დღევანდელ ყოფით ცხოვრებაში თუ გადმოვიტანით, თქვათ, ხომ არ არის ეს მოვალეობად ქცეული ადამიანისთვის? არის თუ არა გააზრებული უფრო მეტად? თუნდაც თქვათ, აი სოციალურ ქსელში ხშირად ხვდებით ხოლმე, რომ ადამიანი ითხოვს პატიებას. რამდენად იაზრებს დღეს ადამიანი ამ ყველაფერს? საინტერესოა, თქვენ თქვათ, როგორც მოძღვარი, როგორც სასულიერო პირი და სულიერ შვილებთან ურთიერთობის. ასულებული ყოველი სახურება ადამიანის განხრთობას ემსახურება. შესაბამისად, მისი არა მექანიკური, არამედ შინაარსობრივი გააზრება უნდა იყოს ადამიანისთვის უმნიშვნელოვანესი. გარეგნული საერთოდ და რაღაცა ზედაპირული ვერასდროს ადამიანისთვის მაცხოვრებელი ვერ იქნება. ეს უნდა იყოს მისი შინაგანი მოთხოვნილება. ესმით, არა რაღაცა ასე ვთქვათ, ბოდიში ამ სიტყვაზე და პოზიორობა, არამედ მისი შინაგანი მოთხოვნილება. და ეს უნდა დაადასტუროს მან თავის საქმით. ისე საქმე მან შენ მან გამოგაჩინო შენო, ხო? ჩვენ რაც არ უნდა ვისაუბროთ, ჩვენ კი არა, აი როგორც მამები ამბობენ, თვით მაცხოვარსაც რომ მხოლოდ მოძღვრება გადმოეცა და არანაირი მაგალითი არ ეჩვენებინა, ჩვენ თავად არ აღესრულებინა ის ყოველივე, რასაც თვითონ გვასწავლიდა. ვინ შეუდგებოდა მას? აი მაგალითად მამა გაბრიელი ამბობს, რომ გული ცინანული გაცილებით მეტია მცრემლებით ცინანულზე და ეს ყველაფერი ერთლიანი, ანუ არსებობს საიდუმლოს ორი მხარე, ერთი შინაგანი, მეორე გარეგანი. ეს გარეგანი არის ამ შინაგანის გამოხატულება პირიქით. ესე იგი, თუ ეს მხოლოდ გარეგანი მოვლენა დარჩა და ჩვენ სიტყვით შეუნდოთ ერთმანეთს და საქმით უარყავით ჩვენივე სიტყვა, მაშინ ეს არანაირი სათნოება არ იქნება და არანაირი მადლი არ იქნება ღვთის წინაშე აღსრულებული. კაცი ხედავს პირსა კაცისასა, ხოლო უფალი გულსა კაცისასა. ესე იგი, ჩვენი გულია მთავარი, აი როგორც მეფსალმუნე გონა, ხო, ეს მონანული გული, ის დამდაბლებული გული უნდა შევწიროთ უფალს. ეს არის ჩვენი კიდევ ერთ მომენტ, ეს არის ჩვენი ვალდებულება. ეს ვის უნდა და ვის არ უნდა, ესე კი არ არის ღვთისაგან ნამცნების სავალდებულო აღსასრულებელია ყოველი ადამიანისათვის, რაც მან ჩვენივე ცხოვრებისათვის მოგვიბოცა. ეს ჩვენსავლეს. სწორედ ამიტომაც არის ამდენი, თქვა, დაპირისპირება ამდენი შუღლი ადამიანებში. ერთ-ერთი, თქვა, საწესო შეიძლება ესაც იყოს. თქო, ადამიანს არ შეუძლია, რა თქმა უნდა, შენდობის მიტევების სათნოება აღასრულოს. შესაბამისად, სათნოების წილ იქ მისი საპირისპირო ბოროტება იჩენს თავს. საერთოდ უნდა ითქვას, რომ როდესაც ჩვენ სათნოებებზე ვსაუბრობთ, აი მაგალითად ძველი აღთქმა ახალისგან რითი განსხვავდება? ძველი აღთქმა იყო მხოლოდ და მხოლოდ ცოდვის დამაყენებელი, რომ აი ადამიანი არ მოკლა, ესე იგი არ მოიპარო არც ილისწამო და ასე შემდგომ. მაგრამ ახალი აღთქმა ჩვენ სულ სხვა სისავსეს გვაძლევს. ანუ როგორც იოანე ღვთისმეტყველი ბრძანებს, ხომ ის ჟული მოსესგან მოგვეცა, მაგრამ მადლი და ჭეშმარიტებაი უფლისაგან, იესო ქრისტესაგან. შესაბამისად, როდესაც ადამიანში რაიმე მოვლენ, რაიმე მიდრეკილება იჩენს თავს, ჩვენ ის კი არ ყმარა ჩვენთვის, რომ მხოლოდ ის მოვიკვეთოთ, არამედ მის წილ სათნოებაც შევიმოსოთ, გესმით? ანუ მხოლოდ ის კი აღარ ყმარა ითქვას, რომ აი ეს ადამიანი არ უნდა მოკლა, არამედ ისიც, რასაც უფალი ბრძანებს, რომ უნდა გიყვარდეს მტერი შენი, გესმით? აი ეს მხოლოდ და მხოლოდ უარყოფითი ნეგატიური მხარე კი არ არის მნიშვნელოვანი, არამედ დადებითი პოზიტიურიც, რომ ჩვენ იმ ცოდვის, იმ ბრალეულობის, იმ დანაშაულის წილ სათნოება შევიმოსოთ. იმიტომ რომ როგორც ეს კლასიკური ნიმუშია, ხო, აი სიბნელე რა არის? სიბნელე არის სინათლის ნაკლებობა. ცოდვა რა არის? ცოდვა არის სათნოების ნაკლებობა.
სადაც სათნოება კლებულობს, იქ ცოდვა მატულობს და პირიქით, რა თქმა უნდა, სადაც ცოდვა განხარდება, იქ აუცილებლად სათნოება ისადგურებს და განგვანათლებს. საკმაოდ საინტერესო თემაა და საკმაოდ ვრცელი თემაა. მინდა გადაგიხადოთ, დიდი მადლობა მომბრძანებისთვის, მამაიოსებ და ჩვენ იმეცვიტოებთ, რომ სხვადასხვა გვექნება საშუალება, რომ შეგხვდეთ და როგორც თქვა, აღნიშნულ საკითხზე, ასევე სხვა საკითხებზეც ვისაუბროთ და მოისმინოთ თქვენი მოსაზრებები.